გამარჯობა, თქვენ ხართ მეცნიერი? გამარჯობა, მარტო მეცნიერი კი არა, მეცნიერი, გამამგონებელი, ფიზიკოსი, მათემატიკოსი, რავი, იმენა ყველაფერი რა. ვიზე ნაკლები ვარ ჩვენ მეცნიერები. ჩვენ მეცნიერებს ჩვენი დედა თუ ვინმეს რამე შევარჩინოთ. როგორ გახდით მეცნიერი? რავი, აი ლექსად რო გითხრა, იმდენი ვატარე ცდები, რომ ბოლოს მივხვდი რომ ვცდები რა. სულ კვლევები და გამოკვლევები რო ნახო გამოყლევდები. რატო გადაწყვიტეთ ეს სფერო? ბიჭო, თავიდან არ უყურებდი სერიოზულად, მაგრამ რაღაცა გამისწორდა, იცი? სხვა ქვეყნებთან შედარებით რა დონეზეა ჩვენი მეცნიერება? არ ვიცი, ეხლა ეგ სხვა ქვეყნებს უნდა კითხოთ, მე ჭორაობას ავით გამომივა. სხვათა შორის ერთი ძალიან დიდი საერთაშორისო პროექტის განხორციელება მინდოდა, რომელიც მეცნიერებაში იქნებოდა გადატრიალება. მსოფლიოში გავითქვავდით სახელს, საქართველო გახდებოდა ერთგვარი სამეცნიერო კვლევითი ცენტრი. და მერე რატომ არ განახორციელეთ? რავი ბიჭო, რაღაცნაირად დამეკიდა რა. დამეკიდა სავით რა. თქვენი ყველაზე დიდი გამოგონება რა არის? აი ეს. და რას აკეთებს? ჯერჯერობით არაფერს. კიდე გამოვიგონე, აი ტელევიზორის პულტი რა, აი მაგალითად რო ორი ადამიანი რო ერთ ტელევიზორს უყურებს და ერთს რო სხვა არხზე უნდა გადართვა და მეორე სხვა არხზე და რო ჩხუბობენ რა, გამოვიგონე პულტი რა. მერე კონფლიქტი ხო მაინც იყო? და იცი როგორ იყო, იცი ძმი? ტეც. კაროჩე რა რაღაცას აკეთებდა რა. კომპიუტერულ ტექნოლოგიებთან დაკავშირებით რას ფიქრობთ? რავი, აქამდე არ მჯეროდა და იმ დღეს ჩემი მეზობლის ბავშვი იყო ჩემთან და კომპიუტერი შეძვრა შუპ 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 უცებ ამოყარა რაღაცეები. მადლობა სტუმრობისთვის. რო? არის.